საქართველოს ძალზე მდიდარია სხვადასხვა სახის ასპარეზობებით, რომლებიც ათასწლეულების განმავლობაში მებრძოლი ერის თავდაცვის უნარიანობის ქვაკუთხედი იყო. იმ შორეულ წარსულში არ არსებობდა სახელმწიფო, რომელსაც პირველ ხარისხოვან ამოცანად სამხედრო სიძლიერე და მოსახლეობის ბრძოლის უნარიანობა არ დაესახა. ხოლო ამ მიზნის მიზახცევად ერთ-ერთ საკვანძო ელემენტს სხვა სამხედრო დისციპლინებთან ერთად ხელჩართული ბრძოლა წარმოადგენდა. ყველაზე დიდი რეფორმა ასპარეზობათა სფეროში ძველმა ბერძნებმა მოახდინეს. ეს რასაკვირველია კრისას და ჭიდაობასაც შეეხო, რომლებიც დაიყო ცალკე მუშტიკრივად, ცალკე ეგრეთ წოდებულ ბერძნულ ჭიდაობად და ცალკე პანკრატიონად, ანუ ჭიდაობა კრივის ძველ სინთეზთან ერთად, რომელსაც ჰქონდა შენარჩუნებული ხელჩართული ბრძოლის ყველა ატრიბუტი. ჩვენში ყველაზე ადრეული წყაროები, სადაც ჭიდაობა მოიხსენიება, გახლავთ ამირანის მითი. ამირან დევი შეიბნენ, მიწას გაჰქონდა გრიალი, დასცა და ბეჭი მოსტეხა ადგილი შეხვდა ქვიანი. ეს მითი დაახლოებით 7-6000 წლის წინანდელი გახლავთ და იგი პირველ წყაროა ბერძნული მითისა პრომეთეს, რომელიც ასევე კავკასიონზე იყო მიჯაჭვული. შემდგომი წყაროები ძველ კოლხეთში არგონავტების მითის წყალობით გვაბრუნებს, სადაც მეფე აიეტის მითითებით კოლხი მეომრები გამუდმებით გადიოდნენ წურთნას სამხედრო ხელოვნებაში. სხვათა შორის სიტყვა ჭიდაობა, რაც დღეს ასეა დამკვიდრებული ჩვენში, სულხან საბას განმარტებით ნიშნავს კაცის ცხოველთან შერკინებას, ხოლო რაიმცა კაცი კაცსა შეებას შკინება ჰქვია. შკინება კი გახლავთ მეგრული წარმოშობის სიტყვა და ერთგვარი ჭიდაობის სახის აღნიშნავს, რომლის ფესვებსაც ძველ კოლხეთში მივყავართ. ნებისმიერი დედა ცოდნა, რომელიც საქართველოს კულტურულ ოაზისში იქმნებოდა და ყალიბდებოდა, ელვისი სწრაფით ედებოდა პროვინციებს და ხშირ შემთხვევაში კუთხური მენტალიტეტით ახლიდან დამუშავებული თემის საუცხო ინტერპრეტაციის სახეს იღებდა. ზუსტად ასეთ სახეობებს წარმოადგენს საქართველოში ეთნოგრაფიული ძიებით აღმოჩენილი ჭიდაობის კუთხური ნაირსახეობები, რომლებიც თითქმის ორ ათეულს აღწევს. სანამ თითოეული მათგანის აღწერა შეუდგებოდეთ, დაუბრუნდეთ ამ ჭიდაობათა სინთეზს, რასაც დღეს ჩვენ ქართულ ჭიდაობას უწოდებთ. ჭიდაობა, ისევე როგორც ადამიანის სრულყოფის სხვა დისციპლინა, ცოცხალი ორგანიზმია, რომელიც არამარტო თავად გამოდის ინდივიდის სხვადასხვა თვისებების ჩამოყალიბებლად, არამედ თვითონაც იცვლის იერს ამა თუ იმ ოსტატის ხელში. ასეთი ოსტატები კი საქართველოს ღვთისწყალობით მრავლად ყავდა. ამიტომაც ის ჭიდაობის ფანდები, რომლებსაც ხმარობდნენ ხიზაბარელი თუ ათაბეგ ზეჭაბუკი, კულაგდანელი თუ ესაბუა, კოლაქვარიანი თუ ცალთელამანიძე, ასე უზადოდ მუშაობდნენ სოფლიოში ცნობილ ყველა სახეობის ჭიდაობაში და იყვნენ გარანტი ქართული მორკინების გამარჯვებისა. პირველი სუმირება და ერთიანი წესების ქვეშ სისტემად მოქცევა ქართული ჭიდაობისა მოახდინა ცნობილმა ოსტატმა და გულანთებულო მამულიშვილმა მიხეილ ხერხეულიძემ, რომელმაც 30-იანი წლებიდან საქართველოში არსებული კუთხური ჭიდაობების საუკეთესო ფანდების შეგროვება დაიწყო. შემდგომ ამ საქმეს შეუერთდა ილო თომაშვილიც. მისი დამსახურებაა პირველი ქართული ჭიდაობის სახელმძღვანელო, რომელიც შევსებული სახით 51 წელს გამოვიდა, მაგრამ მანამდე ერთ მეტად საყურადღებო ფაქტზე მინდა შევაჩერო თქვენი ყურადღება. დიდი საბჭოთა იმპერიის სამხედრო მანქანა 20-25 წლებში ტკივნეულად განიცდიდა სამხედრო ფიზიკური წვრთნის სისტემის არქონას. ამ საკითხებთან დაკავშირებით მოსკოვიდან საქართველოში გამოგზავნილი იყო ვინმე ხარლამპიევი, აი რას იხსენებს ცნობილი მწვრთნელი გურამ პაპიტაშვილი. ერთ-ერთი პიროვნება იყო ასეთი ანატოლი არკადიზე ხარლამპიევი, რომელმაც ჭიდაობა სამბო დაარსა საბჭოთა კავშირში და აი იმან ამ დარბაზს უწოდა სამჭედლო. ხარლამპიევი წლების განმავლობაში სწავლობდა და იხატავდა საქართველოს სხვადასხვა კუთხური ჭიდაობების ფანდებს. ქართველები ჩვეული გულღიაობით უზიარებდნენ უცხოელს მამაპისეულ განძს და შემდგომ, როდესაც 39 წელს პირველ დამფუძნებელი ყრილობა ჩატარდა ახალი საბჭოური ტიპის ჭიდაობისა, რომელსაც მაშინ ასე უწოდებდნენ სავიეცკაია ბარბა ვოლნავას წილა, აღმოაჩინეს, რომ მთელი ქართული ჭიდაობა ილეთების რუსული დასახელებით შესულა დიდ საბჭოური ოჯახის თავდაცვის არსენალში. ასე შეიქმნა მსოფლიოში ერთ-ერთი ქმედითი საბრძოლო ტიპის დისციპლინა სამბო. მაგრამ ეს სხვა თემაა, ჩვენ კი ისევ ჩვენ სამშობლოს დაუბრუნდით. მაშასე ხერხეულიძეს და თომაშვილის მიერ სისტემატიზირებული ჭიდაობა, რომლის ბაზის წარმოადგენდა ქართკახური ჭიდაობა, შექმნილი იქნა პრინციპით: ქართული რკინების სკოლა უნდა ყოფილიყო ლამაზი,
რაინდული და ეფექტური სახეობა. Მაგრამ იმის გამო, რომ მეტი წილილეთებისა კლავებზე ჩავლებით გამოიყენებოდა სამბოში და თანაც საჭიდაო ჩოხა კლავებით წააგავდა ხარლამპიევის მიერ შეთავაზებულ საბჭოურ ჭიდაობის ჩოხას, იქნა მიღებული გადაწყვეტილება და ქართული ჩოხას კლავები დაუმოკლეს იდაყვებამდე. Შემდეგ კი იმერული საჭიდაო ჩოხის სტილზე, რომელსაც საბეჭურა ჰქვია, საერთოდ იღლიებამდე. ასეთივე ხვედრი ხვდა შარვალს. კომუნისტურმა ცენზურამ შარვალი მოჭიდავეებზე რატომღაც თათრულ გადმონაშთად მონათლა და მოჭიდავეებს, რამე თუ უფრო დამსგავსებოდნენ ქართველებს, მოკლეთ რუსებში უბრძანა ჭიდაობა. მაშ ასე, ქართული ჭიდაობა მსოფლიომ გაიცნო და შეისისხორცა როგორც საკუთარი. მაგრამ ამ სახეობის გარდა უცხო თვალს მიღმა მაინც დარჩა რეალური ფანდები. აი რას იხსენებენ ძველი ფალავნები. ეს ნიტაგდანელი ამ სცენაზე გამოვა და გათო რა ვიცი, ხელებს ესე მიჩურება, ფეხებს ტრაკიდუმაზე ისენ. გამოქანდა შამამახტა. როგორ შამამახტა ისევე დავაჯდე კონკრეტულად. უნდა ითქვას, რომ დროთა განმავლობაში ქართული ჭიდაობა შეიძლება ისეთ პრაქტიკულ ფანდებს, როგორიც არის მწყრთით ყელზე დაბჯენით ან აკვრით კაურების ან სარმების შემზადება, ჩოხაში მკლავით ჯვარედინი ჩავლებები, ფეხდაბი ჯებები, მუხლის სახსარზე ტერფ შეტევები და სხვა. ამილეთა ამოღებამ ერთის მხრივ ჭიდაობა ძალზედ რაინდური და ესთეტიური გახადა, მაგრამ მეორეს მხრივ რკინების ამ სისტემას ბრძოლის უნარიანობა, პრაქტიკული გამოყენების ეფექტურობა დაუკარგა. ზუსტად ამ თვისებების გამო თავის დროზე ყურადღების გარეშე იქნა დატოვილი ზოგად ქართული ჭიდაობის სახეობა ცალხელა. ცალხელა გახლავთ ცალიხელის ჭიდაობის სკოლა, რომელშიც ყველა ფანდი სრულდება მხოლოდ ცალიხელის გამოყენებით. ეს სისტემა წმინდა სამხედრო დანიშნულების სახეობაა და იგი სიმბოლურად ცალხელში დაჭრილი მეომრის ჭიდაობას წარმოადგენს. სხვათა შორის ამ სახეობაში ბრძოლა წაგებულად არ ითვლება თუ მოწინააღმდეგემ, მაგალითად მარჯვენებით ჭიდაობის დროს, თქვენი დამარცხება შეძლო. ხისვე შეგიძლიათ მარცხენებით ჭიდაობა შესთავაზოთ. თუ აქ თქვენ დარჩით გამარჯვებული, მაშინ კენჭის ყრით დგინდება მესამე რაუნდს მარცხენებით იჭიდავებთ თუ მარჯვენებით. ჭიდაობის ეს სახეობა ძალზედ ლამაზია და მრავლად შეიცავს პრაქტიკულ ილეთს, რომელთა მეტი წილი გამიზნულია მოწინააღმდეგის ერთი ილეთით მწყობრიდან გამოყვანაზე. საინტერესო ის ფაქტიც, რომ ამ სახის ჭიდაობას დღესაც იხსენებენ როგორც მთაში, ისე ბარში, როგორც ოსტატობის მაღალი დონის დამადასტურებელ ტექნიკას. აქვე უნდა აღნიშნოს მსგავსი ჭიდაობის ნაირსახეობა ქიზიხში, რომელსაც მკლავმუბმით ჭიდაობას უწოდებენ. ამ სისტემას და ცალხელას წესები იდენტურია, მხოლოდ ჭიდაობა მოწინააღმდეგების ერთ-ურთ მკლავში ჩავლებით იწყება და მთელი ჭიდაობის პროცესში ხელის გაშვება იგრძალება. აქაც მრავლად გვხვდება ტრავმატული ილეთები, რაც ამ სისტემის სამხედრო დანიშნულებაზე მიუთითებს. ასევე ძალზედ საინტერესოა ზოგად ქართული ჭიდაობა მაჯურა, რომელსაც გამარჯვების კლავჭიდის ჩავლებიდან ჭიდაობენ. ჭიდაობის სვლელობის დროს იგრძალება მოწინააღმდეგისათვის ხელის დასხლეტვა. ეს სისტემა სხვათა შორის ძალზედ ბევრ იდაყვის, მაჯის სახსრის, ტეხვის ან გრეხვის ტკინულ ილეთებს შეიცავს. იგი უყალებებს მეომარს ძალზედ ძლიერ ამტან კიდურებს, რომელსაც მყესობრივი და კუნთოვანი კარკასი ბრწყინოლეთა აქვს მომზადებული. ამ ჭიდაობაში შემორჩენილი არის 60-მდე შეტევითი ფანდი, რომელსაც თავის მხრივ 2-3 საწინააღმდეგო ფანდის მომცველი თავდაცვითი ტექნიკა გააჩნია. ასე რომ თავად განსაჯეთ, ამ ურთულესი სახეობის ფასეულობა მეომართა მომზადების საქმეში. ხოლო რაც შეეხება ისტორიას, უნდა აღინიშნოს, რომ შემონახულია ბრინჯაოს კამერული სახის ქანდაკება, რომელიც მაჯურას ჭიდაობას ასახავს და იგი მეორე საუკუნით თარიღდება. ყურადღებას იქცევს ხევსურეთში არსებული ორი სახის ჭიდაობა: მოშდა მოში და მუქასრისა. მოშდა მოშ გახლავთ ზედაკიდურების ჭიდაობა,
რაღაც მსგავსი ბერძნულ რომაულისა. Ოღონდ ხევსურულ ტალავარში და მთელი რიგი ტრავმატული ილეთებით, რომლებიც სრულდება როგორც ჩოხის გამოყენებით, ისე კიდურებზე ტეხვების და გაკავებების ხარჯზე. ხოლო რაც შეეხება მუქასრისას, ეს გახლავთ დღევანდელი ქართველისათვის ფრიად ორიგინალური და უცხო ჭიდაობა, რადგანაც იგი ქვედა კიდურებზე ჩავლებებს და ისე ჭიდაობას გულისხმობს. Საინტერესოა ისიც, რომ თავად სიტყვა მუქასარი შარლის ტოტს აღნიშნავს ხევსურულად. ყურადღებას იმსახურებს მთიულური ჭიდაობა იღლიღორა, რომელსაც დღესაც ჭიდაობენ მეცხვარეები გართობის ჟამს. იღლიღორა გახლავთ შეზღუდული ჩავლების კატეგორიის ჭიდაობა. აქ მხოლოდ ჯვარედინად ჩავლებული მკლავებით შეიძლება ჭიდაობა, რათა არც ერთ მოწინააღმდეგეს უპირატესობა არ ჰქონდეს. ეს სახეობაც საკმაოდ დეფექტური სისტემაა და იგი მრავლად მოიცავს მოყინწვებს, კლავის ტეხვებს თუ მოგუდვებს. აგრეთვე ყურადღებას იპყრობს ჩვენში ღორულად მონათლული მიწაზე წაქცეულების ჭიდაობის სკოლა. ეს სახეობა ჩვენში ტახის კულს უკავშირდება და ფესვებით ღრმად იკარგება წარმართობაში. მაგრამ შემდგომ ხალხმა აითვალწუნა იგი, როგორც არაესთეტიური სახეობა, თანაც ეს სისტემა მხოლოდ ერთის ერთთან ბრძოლის საშუალებას იძლევა და ბრძოლის ველზე პრაქტიკულად გამოუყენებელია, რადგანაც წაქცეული მეომარი განწირულია გასათელად. მაგრამ მაინც საინტერესოა საქართველოში ღორული ჭიდაობის უამრავი ტეხვიდი ფანდის დაფიქსირება, რომლებიც არაფრით ჩამოვარდება ცნობილ იაპონურ ჯიუჯიცუ სკოლას. ჭიდაობის ეს სახეობაც ძალზე ტრავმატული და სახიფათო სისტემა გახლავთ, რომელიც მოყინწვის და ტეხვით ილეთების გარდა შეიცავს ისეთ აკრძალულ ფანს, როგორც არის ჭანჭალის მოხამურება, ანუ საზარდულზე შეტევებს. ეს არც არის გასაკვირი, რადგან ექსტრემალურ შემთხვევაში ყველა ხრიკი გამართლებულია თავის გადასარჩენად და მოწინააღმდეგის დასამარცხებლად. ასევე ძალზედ საინტერესოა მეგრული ჭიდაობის სკოლა რკინება, გურულების ჭიდაობა ჭედობა, აჭარლების მატეკრობა, ზოგად ქართული სახის კერდის ჭიდაობა მკერდაობა, თვალახოული ჭიდაობა და სხვა, რომელთა შესახებაც შემდგომ გადაცემებში მოგახსენებთ. საქართველო თავისი კულტურული მემკვიდრეობით მსოფლიოს ერთ-ერთ უმდიდრეს ქვეყანად შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ რაოდენ გულსატკენია, რომ ჩვენივე განს ჩვენვე ვაუფასურებთ და ვაკნინებთ. ნუ დავივიწყებთ, რაოდენ დიდი პასუხისგებლობა გვაკისრია ჩვენი შთამომავლობის წინაშე. დღეს ხომ ჩვენზეა დამოკიდებული მე-3000 წლეულში ეცოდინება თუ არა ქართველს ვისი გორისაა.